1918 წლის 26 მაისი. Golovinis პროსპექტი. Კავკასიის მეფის ნაცვლის ყოფილი რეზიდენცია დიდი ამბისთვის ემზადება. Უკანასკნელ ხდომას ატარებს ამიერკავკასიის სეიმი. Ამიერკავკასიის დემოკრატიული ფედერაციული რესპუბლიკა დაშლილად ცხადდება. Სეიმის ხდომას იმავე დარბაში საქართველოს ეროვნული საბჭოს ხდომაცვლის. Ზუსტად 6:10 წუთზე ეროვნულმა საბჭომ ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი დაამტკიცა. საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი ერთხმა დაამიღებული. Кадрები, რომელსაც თვალსადევნებთ, იმიტირებულია, მაგრამ ზუსტად ასახავს იმ სურათს, რომელიც მაშინ კავკასიის მეფის ნაცვლის ყოფილ რეზიდენციაში სუფევდა. Სწორედ ამ აქტმა განსაზღვრა ქართული სახელმწიფოს სამართლებრივი სტატუსი, პოლიტიკური წყობილების ფორმა, საგარეო და საშინაო პოლიტიკის მიმართულებები, თუმცა დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე საქართველოს გრძელი და რთული გზა გაიარა. წლის 25 ოქტომბრის რევოლუციამ ამიერკავკასიაში პოლიტიკური რეალობა მნიშვნელოვნად შეცვალა. Რუსეთის დროებით მთავრობის დამხობის შემდეგ საბჭოთა რუსეთის ხელისუფლებას საქართველოზე თავისი გავლენის გავრცელება შეეცადა. Ამავე წლის 19 ნოემბერს თბილისში იხსნება საქართველოს პირველი ეროვნული ყრილობა. Სწორედ მან გადაწყვიტა საბჭოთა რუსეთთან ყოველგვარი კავშირის გაწყვეტა. Მოიწვიეს საქართველოს დამფუძნებელი კრება, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობას გამოაცხადებდა. Სწორედ ეროვნულმა ყრილობამ აირჩია საქართველოს ეროვნული საბჭო ნოე ჟორდანიას თავმჯდომარეობით. წლის 25 თებერვალს საბჭოთა რუსეთის წითელი არმია თბილისში შემოიჭრა. Იმავე დღეს საქართველოში საბჭოთა ხელისუფლება გამოცხადდა და სამხედრო ოკუპაციური რეჟიმის დამყარება დაიწყო. ამ დღეს სერგო ორჯონიკიძემ ლენინთან კრემლში დეპეშა გააგზავნა. Თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს, გაუმარჯოს საბჭოთა ხელისუფლებას. ამ დროიდან საქართველოში საბჭოთა პოლიტიკის გატარება იწყება. საქართველომ დამოუკიდებლობა დაკარგა. ამის შემდეგ იყო გრძელი 70 წელი. იყო ავტონომიური ერთეულების შექმნა, 24 წლის აჯანყება, 30-იანი წლების პოლიტიკური რეპრესიები. Იყო დიდი სამამულო ომი, რომელშიც საქართველოს მოკავშირეებთან შედარებით პროცენტულად ყველაზე დიდი მსხვერპლი გაიღო. Შემდეგ 1946 წლის მარტის მოვლენები, ეგრეთ წოდებული პერესტროიკის პერიოდი და რაც მთავარია, ეროვნული მოძრაობის გამოცოცხლება. Აპრილის საქართველოს უახლეს ისტორიაში ჩაიწერა როგორც ყველაზე სისხლიანი მოვლენა, როდესაც დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ მშვიდობიან მოსახლეობას საბჭოთა რუსეთმა რუსული ჩექმა და ნიჩაბი დაუპირისპირა. Რუსთაველის გამზირზე დამოუკიდებლობის მოთხოვნით მიმდინარე მშვიდობიან აქციას მაშინ 21 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, კიდევ უფრო ბევრი დაშავდა. Კადრები საქართველოს 3000 წლეულის წინანდელი რეალობიდან. 1990 წლის პირველი მრავალპარტიული წითელი გავლენისგან თავისუფალი არჩევნების პირისპირ საქართველოს მოსახლეობა გასაბჭოების შემდეგ პირველად აღმოჩნდა. ეს საქართველოს დამოუკიდებლობის უბრალოდ დიდი წინგადადგმული ნაბიჯია. ძალიან მოხარული ვარ, რომ ბოლოს და ბოლოს ტარდება ნაღდი პარლამენტის არჩევნები და ყველა სიმედი გვაქვს. რაღაც ახალი. ბრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო ის პოლიტიკური ძალა იყო, რომელსაც ქვეყნის მართვა მოსახლეობის 54%-მა ანდო. ზვიად გამსახურდია უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე დაირჩიეს.
თანახმახართ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის აქტის საფუძველზე. Სწორედ რეფერენდუმზე მიღებული შედეგები გახდა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გამოცხადების საფუძველი. Რეფერენდუმზე ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს მხარი მოსახლეობის 98%-მა დაუჭირა. 9 აპრილის სისხლიანი ტრაგედიიდან 2 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს უზენაესმა საბჭომ დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი მიიღო. 9 აპრილის წამებულთა სულები აკვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს.